Pantelli, Gebadilane Teli, Azim Tim Dachrubelze, Petris Antelli, Sozare Bibrian, Shovidilas Elian, Pipke Viki Badalev, Everebian, Male Male Aite Badila Gateneva, Bricharia, Bricharia, Shovidilas Gateneva. Ja radius khazavar khlelas oklobzinas zakhartslot tovlis papa kali chagur koklozina kwamkharada gotamashot yetsna da chen kwazina va taskhapars kwaqobuda ala tbilne chagvatsna khla tarshe katayarats nasrialat khazslamat mulla shevshekhim papa khadebul tans papa Cherry was the church killer, a chocolate spider. Walking on the circles, a hundred restillers. Rock, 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 Thank you.
tabula, indolita ότι τέτοι τόλης μπαμπούα, σαν του χλέπεις μότης. Ας απένας πήγανε, να ρωτήσαιω, φέρα σιτσίλης, ρωτήσαιω. Είσαι πάνε σαν τσάσουλα και του νεπίσα τα διάν το λαιμό της καρετσίλης ζαμταρία ζαμταρία και πέπλεψ τα πέπλεψ πίρι βέβαιλεψ για μότης πέπλεπια. Thank you.
ნაძვის ხეო, ნატრის ხეო, გული ხენით აგვივსეო, ნუ დაგვღალე თოვლის ბაბუ, საჩუქრები გვავიხსეო. ვაზებიან გზა, ვაზებიან ორ, მრავალ ახალ წელს, მრავალ ახალ წელს, შიდობა და ზე, თქვენ მარჯვენა ხელს, ანათებდეს ძველს, მრავალ ახალ წელს. ხელამდელი ქიფქია, დაუთლეი ულევი, თავში სწრაფად მიქრიან. შენი თხილა მურები, გავკალით და გავკალით, გავასწალით მურიას, რა კაია ზამთარი, მასლა სამურია. ვათა ფაშული დაუნათა, დედა ბიჭასაო ჩიათეთ ხუთი თეთრი კაბა, გელი დაილოჯო სეთი სეთი თათაველი, სიხალუსი და თითო ესა თათა საბო ცველი. დედა გუნდა ეს უნდა გაგორდება, მას უნდა გაება ემას გუნდა. მაწვილებო, ერთი შეხედე. რა შეკრაფე თეთრი დილა, ჩაც სამთეღაც ხუნუ, ჩაც ჭუხევ ძათოვლია. ავაჩქარა გაიხილი ტყვილა მთვალი, რო არავიან გაგაწო, პილევ თაში კოტრიას. გამარჯობა ბავშვებო, როგორ ხარ? აბა, ვაიმე, როგორი საყარლები ხარ? შე რა ქვია? მეთქვი? ლუკა. არ მეთქვის. ესე იგი ამას ქვია ლუკა, ხო? შე რა ქვია პრინცის? ანა, მოდი ჩემთან. მოდი. ალმოვალო, კარგი. შე რა ქვია? ალექსანდრეო, არა და ალექსია. ალექსია, შე რა ქვია? ნინა. ნინოვო, ვაიმე, რა ძალიან მაგრები ხარ, ნინა. კარგი, ესე იგი, ვის უყვარს ახალი წელი? მე! ყველა ძალიან უყვარს. ვის უყვარს სანტა კლაუსი? მე! და ფიქია ვის უყვარს? მე! ფიქია უყვარს. კარგი, აბა სამყაროზე დაუძახოთ. 3 2 1 მე! ეს როგორი საყვარელი და ნერვიანი ბავშვია.
მოდი ახლა ფიქია გავალოცოთ ბავშვებო და ცეკვები ვის უყარს? ფეხზე ავიგეთ მეგობრებო და ჩემთან და ფიფიასთან ერთად ერთი საინტერესო ცეკვა ვიცეთ. რა ფიფია, მიდი შეჩეულეთ ბავშვებს და ყველამ ერთად ვიცეთ. რა მოძრაობებსაც მეგავაკეთებ. თქვენც იგივე მოძრაობები უნდა გაიმეორებთ. ჩემთან ხვი? კარგი, აბა მაშინ მოვემზადოთ ხლაცო. საჩუქები და მე ჩაირთვება და ყველამ უნდა ვიმღეროთ ერთად, კარგი? ჩიგი რაბუა,
ნექტარებმა გააკეთეს შოკოლადის ბაკუმა. მოდი ამათ რეგავაკეთოთ ბაკუმა, მოდა დაარბიცეთ. შენი გულაკეთი აქტიური ბავშვები არიან, რომ მე და ფიფქი აი დაგღალეს რა. ვიცი მე გავიგები. ისიც ვიცი როგორი ყოჩაღი, ცეკვა და სიმღერა შეძლებია. ძალიან ყოჩაღები ხართ. კარგი, მოდი მაშინ ეხლა რა გავაკეთოთ, იცი მეგობრებო? ერთი ჯგუფური ფოტო გადავიღოთ სანტასთან. რა გადავიღო? სანტა